კაი რამეა ესეც რა. აბა. უბრალოდ ესეც ნამდვილი ისტორიაა და ჭერის გახსნაზე დაგვიძახეს. აჰა. ძალიან დღეს უკვე ეხლა როგორი თემა, აი ძალიან იშვიათად თუ ესეთი რაღაცები ხდება მიცვალებულის ამბავზე, რომ ჭერის ერთი წელი რო გავა, ერთი წელი რო გავა, მე მხიარლობის სუფრა გააკეთო, რომ კი, ეგ წაველით რა. წაველით ეხლა სუფრა ოჯახშია გაშლილი ერთი 50-60 კაცი რა, სულ შინაურების ხედან და ეგეც აღნიშნე პირველად ვიყავით მაშინ. ო, პირველად ვიყავით რა, ეგეც საქმეში არ ახლობლის ამბავი იყო და თხოვა და წაველით რა და წაველით. იქ ეხლა მამაოები მოვიდნენ სუფრის დასალოცად რამე იქიდან. ორნი იყვნენ რა ეს მამაოები და ერთი იყო საკმაოდ ხანშესული. ძველი ყაიდის მამაო. ერთი ახალგაზრდა მამაო იყო და საკმაოდ სასიამოვნო ადამიანები იყო და აბა იქ შეგენაცვალე, შენ ჭირმე და დაიწყო სუფრა. დაილოცნენ ის დარი გაიხსენეს, იმათი შინაურები გაიხსენეს და რაღაც პროცესის შემდეგ რო უკვე უნდა გადავიდეთ ცოცხლებზე და ერთ სადღეგრძელო მეორე და ამ უფროსმა აბა ბიჭებო შაუბეროთო და დავიწყეთ სიმღერა ბიჭო. და ჯერ ტექსტი არა გვაქვს დაწყებული, რომ ამ მამაო ახალგაზრდა ვინც იყო, ამან ჩერეთ ბიჭო, რა ასაკეთ. ოღარ გაიგიჟდით. რა, სად ახარ რას უკრავთ, როგორ შეიძლება მაგეთი რა ვეფსო. ნუ ეხლა ჩვენც აი პირუჩუმ რა გავჩუნდით რა, რა პრობლემაა რა ეგ. დასჯილი ბალღებივით დავსხევით. თან ეხლა ეს ზოგადად ეს დიდი იყო, მე პატარა დონ კიხოტე სანჩოს გვეძახოდნენ. ეხლა ესო მიტრიალდა და ჩვენი ისა გვაწუხებს კაცო, თუ მუსიკას არ დაუგავ ფულ არავინ არ მოგცემს. ვინ რაში არ უნდა მოგცემს. დაუძახეთ იმას საქვია, ოჯახის უფროსო. ჯო აი ეგეთი რა ხეხულა თავათოც მოვა ხა პონტიაო. მაიცა ეწუთიო. ეს მივიდა და ის დიდი მამაო ვინც იყო ეს კაცი იმას მამაო აი ეგეთი ბიჭებო დაკვათა სუშლისო. ესაო მეორეზე. და ეს აი ეძებსო სადა დაენახა და მოდი აქ შენო, მოდი. ეს მივიდა და ეგ გაბრაზებული უნდა. შენ დედი შენი უიჭამო. აი ეგრეო კლიენტს თუ დაეკარგავ დაუკარი თქვენო. აი. კლიენტს თუ დაეკარგავ ეგრეო დაუკარი თქვენო. რას ქვიან უაგ.